ვარ და ცოტა ამბავი გასწავლით როგორ შევქმნათ ქაუნთერში ლოგო. პირველ რიგში შევდივართ Google-ში და ვიწერთ CC Logo Maker. ამისთვის საჭიროა შევიდეთ boni.ge-ში. შევალთ ამ საიტში და ამოვაგდევს ესეთ გრაფებს. შევდივართ თამაშებში და ქაუნთერი. შემდეგ აქ ვწერთ logo makers და მოიძებნება ესეთი გრაფები. დაბლა რო ჩამოვყვებით, იქნება ესეთი ლოგოების და ამას გადმოწერთ. მე გადმოწერილი მაქვს და აღარ მინდა ამას გადმოწერთ. შემდეგ საინსტალიზაციოში რო შეხვალთ, ამოგდებს ესეთ სახელს, ოღონდ სურათი არ ექნება. დააწვებით გუნდს და ამოაგდებს ესეთ გრაფას. მერე საჭიროა გქონდეს სურათი შესაბამისი, რაც გინდათ რომ ლოგოს დახატოს. ვაგდებთ ნებისმიერ სურათს, მე ჩავაგდებ მაგალითად აი ამ ესეთ სურათს, adjust image და всё. Save აქ დავაწვევით, ვთქვათ, და აქ დავაწერთ და აი აქ ვაწერთ TMT DK და დესკტოპზე ვნახავთ ამას. აი შეინახა. რომლიდან გამოდივართ და შევდივართ CS პაპკაში. всё. და ამოვაგდებს ესეთ გრაფას. აი შევდივართ ჩვენ შემდეგ C drive-ში და აქ შევდივართ, აქ შევდივართ, შემდეგ ამას, ამ ჩვენ გაკეთებულ ლოგოს ჯერ ჩავაგდებთ აი ამ ერთში. შემდეგ ჩვენ შევალთ ლოგოებში, მოვძებნით აქ ლოგოს და აი მას წავშლით და ჩავაგდებთ აი ამ ჩვენს გაკეთებულ ლოგოს, აი აქედან. ჩვენ მოვძებნოთ, აი მოვძებნე, მას გადმოვიტანთ ეკრანზე და ეხლა ჩავაგდებთ ლოგოებში. всё. აი ჩვენი ვიდეო დამთავრებულია. შეხვალთ შემდეგ ქაუნთერში, დააწვევით წესს და ჩვეულებრივ დაიხატება ლოგო. ამით ჩვენი ვიდეო დამთავრებულია. გმადლობთ ყურადღებისთვის. თუ მოგეწონათ დაალაიქეთ. კიდევ გვაქვს ბევრი ვიდეო მზადებული ქაუნთერის შესახებ და თუ მოგესურვებათ ნახეთ. ნახვამდის.